ქსელში, სადაც არის გადაცემის ტრანსლაცია, მიდის, წერენ რომ ყოველ დღე უნდა შემოწმდეს სკოლაში ყველა მოსწავლე. აი, ვიცით რომ ასეთი რამ არ არსებობს, არც დეტექტორების სისტემა არ არსებობს და არა და აღმოჩნდა რომ ამ მოსწავლეებს ჰქონდათ დანა ფაქტია რომ დანით იყო ეს ჭრილობები მიყენებული. როცა რეაგირებაზე საუბრობს დღეს მინისტრი თავის განცხადებაში, წერილობით განცხადებაში, რა ტიპის შეიძლება იყოს სამომავლოდ პრევენცია ასეთი ტიპის დანაშაულებების, რომელიც ამბობე რომ 4 წელია აღარ მომხდარა ქვეყანაში თქვენი საპარლამენტო კომიტეტის მოწნების უპირველესად საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს ამას. დიახ, გასაგებია შეკითხვა. ნამდვილად პრევენციული ღონისძიებები ტარდება და მანდატური სამსახურის წარმომადგენლები სკოლის მანდატურები მუდმივად აკონტროლებენ სკოლისში და პერიმეტრში იგნით სიტუაციას. ყველამ კარგად იცის, რომ ასეთი ფაქტები უკვე კარგახანი აღარ ხდება სკოლაში, პერიოდულად ხდება მოსწავლეების შემოწმებას, აქვს თუ არა მათ TV არ აღი, არა სხვაიმე აკრძალული ნივთი, ამაზე გვაქვს ჩვენ მთელი ინფორმაცია, იწერება გარკვეული აქტები იმ კონკრეტულ მოსწავლეს, ვისაც აღმოაჩნდება აკრძალული ნივთები. მუშაობს როგორც ფსიქოლოგი, სამსახური, სკოლის ადმინისტრაცია, მასწავლებელი, ასევე, რა თქმა უნდა, მანდატური სამსახური. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მუდმივად მონიტორინგი და საინფორმაციო კამპანიები. ჩვენ მომავალში კიდევ უფრო გავაძლიერებთ ამ მიმართულებით მუშაობას. ფაქტია, რომ ასეთი ინციდენტი მოხდა, ესე იგი რაღაც არის გაპარული და კიდევ უფრო მეტი ყურადღება ჭირდება მოსწავლეებს, როგორც შედიან ასატარებენ ისინი, როგორც სკოლის მხრიდან, ასევე ოჯახების მხრიდან, რომ ავიჩიოთ ასეთი ტრაგედიები. გმადლობთ ქალბატონ ოლია იმისთვის, რომ